თქვენ ეკრანზე ნახავთ ანგარიშის ნომერს და ასურული შემთხვევაში შეგეძლებათ მონაწილეობა მიიღოთ ისტორიული ბანას ანალოგის შენებლობის პროცესში. Თითოეული თეთრი პროექტის დასრულებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. Ჩვენი რეპორტაჟებიდან იცით, რომ კომპლექსი ხაშურშია. Ეს არის უნიკალური პროექტი, რომლის მშენებლობითაც ისტორიის ახალი ფურცელი დაიწერება. Რა ეტაპზეა საუკუნის პროექტის მშენებლობა, ვარლამ ციგლაურის სპეციალური რეპორტაჟიდან გავიგებთ. Ზემოსერი, ეს არის ადგილი, სადაც ისტორიის ახალი ფურცელი იწერება. Რამდენიმე წელში ახალ ბანაში პირველი წირვა შესრულდება. Ყველაფერი გეგმის მიხედვით მიდის. Თითოეული დეტალი ზედმიწევნით არის გათვლილი. Შვიდი წლის წინ ხაშურში ზემოსერზე დაწყებული ახალი ბანას მშენებლობის ისტორიული საქმე არცერთი წუთით არ შეჩერებულა. Ჩვენ მიყვებით ღვთისნებას და ვაშენებთ ამ დიდებულ ტაძარს და ტაძართან ერთად ამ საგანმანათლებლო კულტურულ ქართულ ქალაქს. ხაშურისა და სურამის ეპარქიის ეპისკოპოსი სვიმეონი, მღვდელმთავარი, ახალი ბანას პროექტს პირადად ხელმძღვანელობს. შესრულებულ და დაგეგმილ სამუშაოებს გვაჩვენებს საკურთხეველს, სამკვეთლოს, სადიაკვნოს. ეპისკოპოსი ტაძრის მშენებლობას ყოველდღე აკვირდება. Ეს ის პროექტია, სადაც მე არ არსებობს აქ. აქ არის ჩვენ. იმიტომ რომ მართლა ბანა გვაერთიანებს და აქ ეს არ არის რაღაც ხაშურის, სურამის პროექტი, ეს არის ერთიანი საქართველოს პროექტი. ტაძარი ზომებითა და არქიტექტურით ისტორიული ბანას ანალოგია. ვიდრე ხაშურში სამუშაოები დაიწყებოდა, სპეციალისტები ტაოკლარჯეთში ჩავიდნენ და ნახევრად დანგრეული უნიკალური ძეგლი დეტალურად შეისწავლეს. Პროცესი არ იყო მარტივი. Ადგილზე რომ ჩავედი, დაფხვდა ძალიან ცუდი მდგომარეობა, იმხრივ რომ დანგრეულია და თვითონ ეს ნანგრევები არის უშუალოდ ტაძრის შიდა დარბაშიც ჩაყრილი და გარეთაც. ძალიან დიდი ნაწილი არის მიწისქვეშ მოქცეული. ზომებზე დაყრდნობით, ადგილზე რაც ნახეთ, რაც შევისწავლეთ, იმაზე დაყრდნობით, რაც შემოგვჩა, იმაზე უტყუარად შეიძლება ითქვას, რომ ზუსტი ანალოგია არის. მეშვიდე საუკუნეში ისტორიულ ტაოკლარჯეთში აშენებული ისტორიული ტაძარი განსაკუთრებული იყო ჩვენი ქვეყნისთვის. გამორჩეული არქიტექტურის მქონე ეკლესიის ახლა მხოლოდ ნანგრევებიღაა შემორჩენილი. Აქ დაიწერა ჯვარი ერთიანი საქართველოს მეფემ ბაგრატ მეოთხემ. Აქ არის დაკრძალული საქართველოს მეფე ვახტანგი და მისი მეუღლე სითი ხათუნი. ასეთი მასშტაბის სილამაზისა და გაქანების ისტორიული ძეგლი ქართული არქიტექტურის ისტორიისათვის სულ რამდენიმეა, თითზეა ჩამოსათვლელი. მე-19 საუკუნეში აქ იმოგზაურა გერმანელმა მოგზაურმა კარლ კოხმა, ბოტანიკოსმა, რომელმაც ეს ტაძარი რომ ნახა, საოცარი ჩანაწერი დაგვიტოვა და ის ამბობს, რომ აი კონსტანტინოპოლის შემდეგ ასეთი სიდიადისა და მნიშვნელობის ისტორიული ძეგლი არც კი უნახავს. ესე იგი, მან შეადარა ქრისტიანობის უპირველესი ქალაქის კონსტანტინოპოლის ისტორიულ ძეგლებს. ბანა ნელ-ნელა ქრება. ტაძარი განსაკუთრებულად დაზიანდა რუსეთ-თურქეთის ომის დროს. მაშინ ბანა სამხედრო დანიშნულებისათვის გამოიყენეს. იქმნება მეორე ბანა. ეს არის რაღაცნაირად ძველი საქართველოს თანამედროვეობაში გადმოტანა და გაცოცხლება. ბანას დღეს აღდგენა სწორედ იმას მიანიშნებს, რომ ჩვენ მხოლოდ წარსულით არ ვცხოვრობთ. ჩვენ შეგვიძლია წარსული თანამედროვეობაში გადმოვიტანოთ. ახალი ბანას მშენებლობის ადგილი ხაშურში წლების წინ სპეციალურად შეარჩიეს. ეს მიმართულება არის სამცხე-ჯავახეთიდან შემოსასვლელი გზა. აქეთან მხარეს არის დასავლეთიდან შემოსასვლელი გზა, რომელიც უერთდება ესე და ისე რატომ ამ ტერიტორიას. აქეთ უკვე აღმოსავლეთი მხარე, სადაც ფაქტიურად ადამიანებისათვის, როგორც გეოგრაფიული ლათ არის გზაში საყარი, ისე იდეურათაც იქნება ეს ადგილი თავშეყრის ადგილი.
აქაურობას მსოფლიო მალე გაიცნობს. ახალი ბანას მიმდებარე ტერიტორიაზე დიდი კომპლექსი ქართული კულტურის ცენტრი შენდება. მხარეთმცოდნეობის მუზეუმი, მუსიკალური სივრცეები, სახელოვნებო სკოლა, სამრეწველო კვლევითი ცენტრი, სასტუმროები, განაშენიანების გეგმა და პროექტი მზად არის. Turistul centrul este, ba, ikneba meghvineoba, ikneba asebe sastavlebel soplis meoneobis mimartulebit mekhileoba, mevenakheoba, mefutkreoba, vtit laboratoriebi ikneba vtisalobit. Erdgvari tsire dasakhleba, tsire khalaki ari pekhmavalta kuchebit dagegmarebuli. Eklesiebi mudam kartul dasakhlebebshi iqnen dominantebi. Amitom akats ჩვენ სართულიანობა გვინდა იყოს 2-3 არა უმეტეს რომ ბანას ტაძარი იყოს დომინანტი. მეორე წელია ახალ ბანაში სამონასტრო ცხოვრებაც დაიწყო. ამუშავებენ მიწას და მოჰყავთ მოსავალი. უვლიან შინაურ ცხოველებს, სწავლობენ საგალობლებს, სასულიერო პირებს ერთადერთი სურვილი აქვთ ახალ ბანაში ქართული საგალობლები, რაც შეიძლება მალე ააშღერონ. ახალი ბანას მშენებლობა გარკვეულ თანხებთან არის დაკავშირებული. მშენებლობა შემოწირულობებით მიმდინარეობს. პროცესში ჩართულები არიან ემიგრანტებიც. მეუფე სვიმეონი დარწმუნებულია, რომ აქ ახალი ბანას ისტორიის დაწერაში თითოეული ქართველი მიიღებს მონაწილეობას. ფიქრობ, როგორც ყველა ერთად შევძლებთ. ნამდვილად ჩვენი ქვეყნის მომავალში, რომ ჩვენი წვლილი აგური დავდოთ. ნებისმიერი ფერის, რა ფერისაც არ უნდა იყოს.